ვაჟა-ფშაველა სახელობის თელავის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ლიტერატურულ დრამატული კომპოზიცია ექვთიმე ღვთისკაცი გაიმართა. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის კულტურის სამსახურთან არსებულმა შემოქმედებითმა ჯგუფმა მაყურებელს განახლებული ვერსია შესთავაზეს და ექვთიმე თაყაიშვილის ცხოვრებისა და მოღვაწეობის გზა გააცოცხლეს. სტუდენტების მიერ დადგმული სპექტაკლი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების 100 წლის იუბილეს მიეძღვნა. სპექტაკლს საკანონმდებლო ორგანოს და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ეს არის პატრიოტიზმის დიდი სულის დემონსტრირება ფართო საზოგადოებისათვის. ხატულათაც კარგად იყო რა საკურველია დადგული, მაგრამ მთავარი თემა არის ის, რა მოხდით დარბაში აი ამ სპექტაკლის მაყურებლებისთვის იქმნება. მე ვფიქრობ, რომ ბევრი უნდა იყოს ესეთი მისაბაძი ხალხია, მისაბაძია ისინიც, ვინც სცენაზე იდგნენ. თელავის უნივერსიტეტის სტუდენტებმა თელავის თეატრის მხარდაჭერი დღეს ნამდვილად არჩეულებრივი წარმოდგენა გვაჩუქეს. აღნიშნული წარმოდგენა ეძღვნებოდა პარლამენტარიზმის 100 წლის თავს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საიუბილეო თარიღის გარდა ექვთიმე თაყაიშვილის ისტორიის მიტანა სტუდენტებამდე და ზოგადად მოსწავლეებამდე და თითოეულ ჩვენი საზოგადოების თითოეულ წევრამდე არის ალბათ ის უმცირესი მოვალეობა, რომელიც თითოეულ ჩვენთაგან გაგვაჩნია.